Ediția am urmărit, am și să vă povesc mulți. Unde? Ძალიან სიმბოლურია, რომ დღეს ამ დარბაზში, პირველი რესპუბლიკის დარბაზში, ხდება ბატონი რეჯეპ ჯორდანიას წიგნის პრეზენტაცია. ბატონი რეჯეპი დიდი პატრიოტი გახლავთ საერთოდ საქართველოსი, მაგრამ განსაკუთრებით პირველი რესპუბლიკის. იგი წლების განმავლობაში სერიოზულად იკვლევდა პირველი რესპუბლიკის ისტორიის საკითხებს, მათ შორის ისეთ ცნობილ ცენტრებში, როგორიც არის ჰარიმანის ცენტრი, რომელიც კოლუმბიის უნივერსიტეტთან არსებობს. და მე კარგად მახსოვს, ბატონი რეჯეპის დამსახურება იყო 1988 წელს, როდესაც პირველ რესპუბლიკას შეუსრულდა 80 წლისთავი, დიდი პირველი საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციის გამართვა თბილისში და პარიზში, ორ ნაწილად. მაისში შედგა თბილისში და პარიზში შედგა ნოემბერში. მე მქონდა ბედნიერება, რომ ამ კონფერენციის მონაწილე ყოფილიყავი თბილისში და პარიზში და შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო პირველი კონფერენცია, სადაც უკვე საქართველოდან ქართველმა მეცნიერებმაც მიიღეს სრულუფლებიანი მონაწილეობა. შემდეგ ამ კონფერენციის მასალები დაიბეჭდა და ის დღეს რჩება სამაგიდო წიგნად ყველა იმ სპეციალისტისთვის, ვინც ამ პერიოდში მოღვაწეობს. აქ აღინიშნა ბატონმა ნუგზარმაც, აღნიშნა ბატონმა მირზამაც, რომ და ეს მართლაც ასე იყო, წლების განმავლობაში პირველი რესპუბლიკის თემა იყო დახურული სამწუხაროდ საქართველოში და მხოლოდ უცხოეთში მოღვაწე ცნობილ მეცნიერებს ჰქონდათ იმის საშუალება, რომ იკვლიათ ჩვენთვის ეს მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი პერიოდი. მაგრამ ეხლა ვითარება შეცვლილია, პირველი ნაბიჯები გადადგმულია, ქართველი მეცნიერები სერიოზულად ეკიდებიან ამ საკითხს და არის უკვე გარკვეული შედეგები, მაგრამ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებლად. და მე მინდა ვისაგებო შემთხვევით, აღესრება მთავრობის წარმომადგენელი ბატონი ფაპუნა, აქ არის ბატონი ნუგზარი, თვითონ პარლამენტის დეპუტატები, წევრები, და კიდევ ერთხელ დავაყენო საკითხი იმისა, რომ აუცილებელია დაფუძნდეს პირველი რესპუბლიკის შემწეული საერთაშორისო სამეცნიერო ცენტრი. ამის შესახებ ჩვენ შარშან ჩავატარეთ კონფერენცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, გრიგოლ რჩხვენის საზოგადოება, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ ჩვენი წამყვანი მეცნიერები, მათ შორის რამოდენიმე აგზამდება, და ჩვენ მაშინ ყველანი ერთად შევთანხმდით, რომ აუცილებელი ასეთი ცენტრის დაფუძნება. ეს ცენტრი აუცილებლად უნდა იყოს თბილისში, მაგრამ მისი ფილიალი შეიძლება, რა თქმა უნდა, კარგი იქნება, რომ არსებობდეს ლევილში და უნდა იყოს ლევილში. ასევე აუცილებელია, რომ შეიქმნას პირველი რესპუბლიკის შემსწავლელი ფონდი, საქველმოქმედო ფონდი, და ალბათ კარგი იქნება, რომ ამ ფონდს სათავეში ჩაუდგეს ჯორდანიას ოჯახის წარმომადგენელი ბატონი რეჯები და ქალბატონი ნიკოლი, და ამ ფონდმა უნდა მოიზიდოს გარკვეული სასები, რომელიც ყველანაირად შეუწყობს ხელს აი ამ სამეცნიერო პროექტების შესრულებას, რომელიც ბევრ ახალ საინტერესო მასალას მოქმედ შუბს და წარმოაჩენს პირველ რესპუბლიკას ისე, როგორც საჭირო. მე მინდა მადლობა უთხრა საქართველოს პარლამენტს და საქართველოს მთავრობას იმისთვის, რომ ასეთ დიდ ყურადღებას იჩენთ ჩვენი დიასპორის საქმე და განსაკუთრებით პირველი რესპუბლიკის პოლიტიკური ემიგრაციის აი ამ ტალღის შთამომავლების საქმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ხალხი არის მოსაფერებელი, გულში ჩასაფოთებელი და ძალიან კარგია, რომ ჩვენ ამის მომსწრენი ვართ და დიდი მადლობა ამისთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა ბატონ რეჯეპს მიულოცო ეს წიგნი. საერთოდ უნდა აღინიშნოს, რომ ქართული ისტორიოგრაფია არ არის ძალიან განვითარებული მემუარული ლიტერატურით და მე დარწმუნებული ვარ ჯერა იმისა, რომ ეს წიგნი საპატიო ადგილს დაიკავებს და გახდება სამაგიდო წიგნი არა მარტო დაინტერესებული მკითხველისთვის, არამედ ამ პერიოდის სპეციალისტებისთვის, ყველა ისტორიკოსისთვის, რომელიც ამ პერიოდზე მუშაობს.
კიდევ ერთ ხელმოწყო გამუნერჯერ ამ ციკლის გამოსვლას, ის უბრალოდ ჯანმრთელობას დიდხანს იწვევს ჩვენი ქვეყნის საქართველოს.